თავარი იყო ნატურა, ეს ბაბო ჩემის ბაბოის გიორგიობიშვილის დაწერილია. ეს არის დაახლოებით 97 წელი, ეს არის ანსამბლი მართვე, სადაც ვღეროდი კრიმანჭოლს, ასე თქვა სოლისტი ვიყავი. 96 წელს მივედი მართვეში უკვე და ანუ ამიყვანეს ანსამბლში. მანამდე ანზორი ბატონი, ანზორი იყო ერთომაში ჩამოსული გურიაში. იქ მომისმინა, პატარა ვიყავი და ნუ რატომღაც გამოთქვა სურვილი, რომ თუ თქვენ თბილისში მოხდებით, იქნებ მართვეში მოიყვანოთ. აი, ეს ანზორი ჩვენთან არის. ეს ანუ ერთად არის გადაღებული, რაღაც თუ სწორად მახსოვს, აქ იყო მართვეს იუბილე და ანუ ამ იუბილესთან დაკავშირებით იყო გადაღებები რიყეზე და კონცერტი იყო თვითონ არტოს ბაღში. ბაბუა ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა მშვილიშვილების მუსიკალურ აღზრდას, ძალიან დიდ დროს უთმობდა და უნდოდა რომ ჩვენ გვემღერალის ამაყობდა თავისი წინაპრებით, ისე როგორია, უნდოდა რომ ჩვენს გაგვრძელებინა და ასე თუ ისე გავაგრძელეთ რა, შეძლებს დაგვარად. Ну, სოფელში ну, ყველა საქმის დროს რაც იყო, ну, ყოველ შესვენების დროს რაღაცა თვითონ მოგვსწავლობდით ხო ერთ-ერთით და ეს იყო ჩვენი სოფლის ცხოვრება. მე ჩემი და კიდე შვილებიც, ჩემი შვილებიც ვერი ვარ და ასე თუ ისე მიყვებით დინებას. ეცი რა, ჩემები ცოტა პატარები არიან, მაგრამ რაღაც ნუ მარტივ შედარებით მარტივ სიმღერებს ვასწავლი ხა გალობებით რაღაც დავიწყეთ და ნახოთ, ამათაც მოსწონთ რა, თვითონ მოდიან და ამიკო ეს სიმღეროთ ისო გასწავლენ და ინტერესი არისაც თავარია. აი, ოცნება იყო რა, აი ხდები ხა, აი ფეხბურთს რო ბალეშიკო და მაგალითად ბრაზილია როა შენი საყვარელი გუნდი და უცებ რო გეძახია რომ ითამაშებ ჩვენთან ერთად და ესეთი რაღაცა მოხდა და ბასიანი ალბათ ნუ ოჯახთან გავაიგივებ რა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდ დროს ვატარებდით და ვატარებთ ერთად და ნუ ეს არის ოცნების გუნდი, სადაც შენ გინდა და გიხარია მოღვაწეობა რა. ეს არის ლონდონი მაგალითად ბიგ ბენთან გადაღებული სურათი. ეს იყო პორტუგალიაში. აღანდ მადეირაზე, მადეირადან ჩავფრინდით პორტუგალიას და თუ სწორად მახსოვს, ლისაბონში ეს გადაღებული პირველი არქი ჟურნალისტები გვახდა მოვპარეთ მიკროფონი და ვითო წერდით ინტერვიუებს და ბეჟოს ჭირავს მიკროფონი. ესეც ინგლისი, ეს ბაკინგემის სასახლის მისადგომებთან ჩემოდნები მიქოდა ხელით, ქვიშები ყრია და იჭედებოდა ფორმები და ეს არის ნიუ-იორკი. ეს არის 2010 წელი. Mostly Mozart ფესტივალზე ვიყავით მიწვეულები და Lincoln Center-ში. ეს იყო ამერიკაში ჩვენი პირველი გასვლა. ხო, ზარეულობა ჰობია რა, ესე რომ თქვა. ესპანეთში როდესაც პირველად გავედით, ბატონი ანზორი ძგვახლა ერქომაიშვილი და ბატონი ანზორი არის ვეგეტარიანელი და ჩვენ მაშინ მოგვიტანეს რა ჩვენთვის საკმაოდ უცხო კერძები, ეს იყო ბატკანი თიხის ჯამში შემწვარი. Ну, რა თქმა უნდა, ხა ბატონი ანზორი არ ჩამს და ვაიმე რა ვქნათ, რა ვქნათ და მოუტანეს დიდი რვაფეხა დაჭრილი პაპრიკაში მომზადებული ესპანურად. Ну, ხა რვაფეხა ახალი ხილი იყო ჩვენთვის და აბა, ვინგას ინჯოს ვინ და რა თქმა უნდა, გადმომილაგეს მე ეს ფეხები. მანდედან მოხდა ასე თქვათ, რვაფეხის კერძის მომზადების იდეა. წამოვიდე მე საქართველოში, სხვათაშორის თერმოპარკით და ბიჭები კი დამცინოდნენ, მაგრამ საკმაოდ გემრიელი გამოვიდა. როგორც იუბილარს მინდა უსურვო ბევრი კონცერტები, ბევრი აუდიო ალბომები და ასევე ბევრი კონცერტები უცხოეთში. იმიტომ რომ ჩვენ ბევრ ქვეყანაში, მაგალითად მადეირაში, საქართველოს კაზაკები ეგონათ და ჩვენ მათ აუხსენით, რომ კაზაკები ჩვენ არ ვართ, ჩვენ ვართ ქართველები, რომლებიც
საქართველოს მდებარეობს თურქეთს და რუსეთს შორის და აა თქვენ რუსეთი არ ხართ ყოველას უკვირდა და ესეთი პრეცედენტები ძალიან ბევრი იყო და მოხარული ვარო ჩვენ ერთ-ერთი ის ანსამბლი ვართ ვინც სოფლიოს უჩვენა რუკაზე თუ საცხოვრობ და რა ვარ